განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენს წინასაუბარში შევეხეთ ადამიანის ხატოვნების ორ მხარეს, ერთი ბუნებითს და მეორე ჰიპოსტასურს, რომ ბუნებითი თვისებების მხრივ პირველქმნილი უცოდველი ადამიანი თავის თავში აღიბეჭდავდა ხატებას საღვთო ბუნების თვისებებისას, ანუ იგი ხატი იყო ყოვლადწმიდა სამებისა, მაგრამ ჰიპოსტასური, ანუ პიროვნული ნიშნით, ადამიანი როგორც მადლისმირი ძე, ანუ როგორც ძეობილი ღვთისა, აი ამ ძეობილობის, ანუ მადლისმირი ძეობის თვისებით, ხატი იყო არა ყოვლადწმინდა სამებისა, ამას ცხადია ვერავინ იტყვის, არც მამისა, არც სულიწმინდის, არამედ საკუთრივ ძე ღმერთისა, რომ ძეობის ხატოვნება, ძეობის ხატი ადამიანში აღტვიფრული იყო სწორედ ძე ღმერთისადმი ადამიანის მიმსგავსებით. ზოგჯერ გამოითქმის ჩვეულებრივი მეცნიერებიდან გამომდინარე აზრი, რომ აი ეს გამონათქვამი ძეობის ხატოვნება თითქოს ახალი დროის შენაქმნია, ასე ვთქვათ, ახალი შესიტყვება, ახალი ტერმინია და ეკლესიის მამებთან ის არ გვხვდება. რა თქმა უნდა, მსგავსი აზრი სინამდვილეს არ შეესაბამება და ჩვენ აქ დავიმოწმებთ ერთ ყველაზე უფრო ნათელ დასტურს ამ გამონათქვამისა ეკლესიის მამებთან. ეს დასტური და ეს მოწმობა განეკუთვნება წმინდა კირილე ალექსანდრიელს, რომლის ციტატები ჩვენ აურაცხელი დავიმოწმებთ უკვე და რამდენიმე უაღრესად საგულისხმოსწავლებას კვლავ დავიმოწმებთ. ერთ-ერთ თავის ცნობილ შრომაში ანთროპომორფისტთა წინააღმდეგ ეხება რა წმინდა კირილე ადამიანის შექმნის საკითხს, რომ იგი ყოვლადწმინდა სამების ხატად არის შექმნილი. ამ თავისი მსჯელობის ბოლო ნაწილში ცალკე გამოყოფს ადამიანის კონკრეტულად ძე ღმერთისადმი ხატოვნების საკითხს და ასეთ სწავლებას გადმოგვცემს. მოვიდან სიტყვა სიტყვით, რას გვასწავლის ხსენებული მოძღვარი. აუცილებელი იყო, რომ ჩვენ, რომლებსაც გველოდა ღვთის ძეებად წოდება, უფრო შექმნილიყავით ძის ხატად, რათა ძეობის ხატიც შეგშვენოდა ჩვენ. ჯერ ის, რომ ძის ხატად ადამიანის შექმნა კვლავ დასტურდება როგორც მყარისა ეგლესიის სწავლება და თვით კონკრეტული გამონათქვამი, კონკრეტული ტერმინი ძეობის ხატი. ძეობის ხატი, ეს ბერძნულად გახლავთ ჰიოტეტოს ხარაქტერ, ასეთი შესიტყვება, ხარაქტერ. როგორც ნახეთ, ქართულად ყოველთვის ხატად ითარგმნებოდა, ხოლო ჰიოტეს, ეს გახლავთ ძეობა, სხვა შესატყვისი ამ ტერმინს არ აქვს. და ბუნებრივად ჰიოტეტოს ხარაქტერ ერთადერთი ქართულად შეიძლება ითარგმნოს როგორც ძეობის ხატი, ძეობის ხატოვნება, ძეობის ხატება. აი ეს ციტატა, რაც ახლა ჩვენ წარმოადგენთ, თავისთავად არის ერთი ლაკონური შეჯამება ადამიანის შესაქმესთან, ღვთისმიერ ადამიანის შექმნის საკითხთან დაკავშირებით და უდიადესი სწავლება. მაგრამ მხოლოდ ეს არ გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში არგუმენტად, როდესაც აღნიშნავდით, რომ ძეობის ხატოვნება იყო პირველქმნილ ადამიანში. ყურადღებას მივაქცევთ ერთ უდიდესი მნიშვნელობის ძეგლს, რომელიც ადრეც მიხსენებია, ეს გახლავთ წმინდა არსენი ყალთველიძეს შედგენილი კრებული ნაშრომებისა და ეს ნაშრომები ყველა გახლავთ საღვთისმეტყველო, ანუ დოგმატური, ხოლო თვით კრებულს სწორედ ეს სახელი აქვს სახელწოდებად, დოგმატიკონი. აი ამ ძეგში, დოგმატიკონში, პირდაპირ არის ხაზგასმული იმაზე, რომ ადამიანის ძეობითი თვისება, ისე როგორც ნებისმიერი სხვა ძეობითი თვისება, სადაც ის გამოვლენილა, ბუნებითი ძეობის, ანუ ძე ღმერთის, მამა ღმერთისადმი ძეობის ხატია და სხვა არაფერი. დოგმატიკონში შემავალ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ნაშრომში 228 გვერდზე ყველაზე ცნობილი ხელნაწერისა, რომელიც დოგმატიკონ შეიცავს, ეს გახლავთ ეს ლიტერით აღნიშნული მე-12 საუკუნის ნუსხა, აი ამ ხელნაწერის 228 გვერდის მეორე სვეტში ჩვენ სიტყვასიტყვით კითხულობთ: ყოველი ძეობილობაი ბუნებითისა ძეობისა არს ხატება, რამე თუ არაოდეს ვინ სადა მიამსგავსოს რაიმე არამყოფსა. ესე იგი, პირდაპირაა თქმული, რომ ძეობილობა ბუნებითი ძეობის ხატება, იმიტომ რომ თუ ძეობილობას თავისი ხატი არ აქვს, თავისი წყარო არ აქვს, საიდანაც ის დასაფუძულდა, მაშინ ეს ძეობილობაც უარსებო, არც ის არ უნდა არსებობს. იგი რაც კი არსებობს, თქვათ ამ ქვეყნიური, მას ბუნებითის მარადიულის ხატოვნება უნდა ქონდეს და იმის ანარეკლი უნდა იყოს. და კონკრეტულად ამ შემთხვევაში ძეობილობის თვისებაც. და რომც არ განუმარტოთ, დებულება არის აბსოლუტურად, როგორც ხედავთ, ერთაზროვანი, რომ ყოველი ძეობილობაი ბუნებითისა ძეობისა არს ხატება. ფიქრობთ, ამ ციტატით უკვე საბოლოოდ შეგვიძლია დავხუროთ ეს თემა იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლებოდა თუ არა ადამიანის ძეობილობა მიმსგავსება და ხატოვნება ყოფილიყო ძე ღმერთის ბუნებითი ძეობისადმი, რაც მას მამის მიმართ აქვს. როგორც ვნახეთ, არათუ ეს ნებისმიერი თვისება, რაც ადამიანში ბუნებითად ირეკლება და პიროვნულად ნიშანდობლივია მისთვის, საღვთო წარმომავლობისა თავისი არსით,
და ამ შემთხვევაში ძეობილობის თვისებაც, რადგან ძეობილობის თვისებით ადამიანი ბუნებითი ძეობის ხატია და მსგავსება. ხოლო ბუნებითი ძეობა თავის მხრივ, როგორც უკვე აღნიშნეთ, საკუთრივ ზეღმერთს აქვს მხოლოდ და ეს თავისთავად ხადია ნათელს ხდის იმასაც, რომ როგორც არაერთგის აღნიშნავს, პიროვნულად ადამიანი შექმნილია საკუთრივ ზეღმერთის ხატად. ადამიანის ზეღმერთის ხატად შექმნის მოძღვრება, ჩვენ ადრე ამაზე ვსაუბრობდით, მრავალი ღვთისმეტყველისგანაა სრულიად ცალსახად აღნიშნული, თქმული და ეკლესიის მამები ამ სწავლებას კონკრეტულად საღვთოწერილის 27 მუხში კითხულობენ, სადაც ასეთი სწავლებაა: და შექმნა ღმერთმა ადამიანი, ღვთის ხატისებრ შექმნა იგი. ეკლესიის მამები საზოგადოდ ერთდაიმავე საღვთოსახელის ორგზისი, გვერდიგვერდ ორგზისი დამოწმებისას ამ სახელებს ყოველთვის იპოსტასურად იგებენ. თქვათ ასეთ ფსალმუნურ ტექსტში: რქვა უფალმან უფალსა ჩემსა. აქ უფალი არა ბუნებითი მშინარის ერთარსება სამებას არ აღნიშნავს, არამედ ერთარსება სამების ერთ ჰიპოსტას აღნიშნავს. უფალის პირველი გამოყენება, პირველი დამოწმება, ხოლო მეორე ჰიპოსტას მეორე გამოყენება. კერძოდ, პირველ შემთხვევაში მამა ღმერთი იგულისხმება, მეორე შემთხვევაში იგულისხმება ძეღმერთი. ამ მუხშიც და შექმნა ღმერთმა ადამიანი, ღვთის ხატისებრ შექმნა იგი. სრულიად ცალსახად, აბსოლუტურად ერთაზროვნად, ერთსულოვნად ეკლესიის მამები მიიჩნევენ, რომ პირველი გამოყენება ტერმინისა ღმერთი და შექმნა ღმერთმან ადამიანი, ამ შემთხვევაში ღმერთი გულისხმობს ჰიპოსტასურად მამა ღმერთს, ხოლო მეორე გზისი დამოწმება ამ ტერმინისა, რომ ღვთის ხატისებრ შექმნა იგი, აი ამ შემთხვევაში ღმერთი უკვე არის ჰიპოსტასურად ძეღმერთი. და ჩვენ რომ ეს ეკლესიური კომენტირებით თარგმნოთ, ასე ვთქვათ, ამგვარ ტექსტს მივიღებთ: და შექმნა მამა ღმერთმა ადამიანი, ძეღმერთის ხატისებრ შექმნა იგი. სწორედ ასეა ეს მუხლი გაგებული იმავე წმინდა კირილე ალექსანდრიდან, რომელიც ვახსენეთ, ნეტარი თეოდორე დე კვირელისგან, აურაც ხელის სხვა მოღვაწისგან, მათ შორის წმინდა გრიგოლნოსელისგანაც, რომლის ციტატა ჩვენ დამოწმებული ჰქონდა. ამას ეფუძნება აგრეთვე წმინდა ირინეოს ლიონელი, უდიდესი რძუმდებელი და ღვთისმეტყველი, რომელიც დაუშვათ ასეთ დებულებას გვაწვდის: ჯერ კიდევ უხილავი იყო სიტყვა, სიტყვა ამ შემთხვევაში იგივე ძეღმერთია, რომლის ხატადაც შეიქმნა ადამიანი. ან კიდევ სხვა ადგილას იგივე მოძღვრის სწავლება: ძეღვთისა, რომლის მსგავსადაც შეიქმნა კაცი. ანუ უფრო გვიან მეოთხე საუკუნის უდიდესი მოძღვარი წმინდა ათანასე ალექსანდრიელი პირდაპირ მიგვითითებს, რომ ადამიანი მარადის ჭრეთს, მამის ხატს, ღმერთ სიტყვას, რომლის ხატადაც შეიქმნა იგი. ან კიდევ: ადამიანებს ზალუძთ, განჭრეთა მამის სიტყვისა, რომლისებრაც შეიქმნენ დასაბამიდან, და სხვა და სხვა ურაცხელი მოგვარი სწავლება. ასე რომ არსებითი ასპექტები, არსებითი ნიშნები ადამიანის ხატებისა და მსგავსებისა ჩვენ უკვე წარმოაჩინეთ, უფრო მეტად აქცენტირება ჰქონდა ხატებაზე, მაგრამ კვლავ უნდა დაუბრუნდეთ საკითხს იმის შესახებ, თუ რა მიმართება აქვს ურთიერთთან თვით საკუთრივ აი ამ ხატებას და მსგავსებას, ხატებისა და მსგავსების ეკლესიური განმარტება როგორი უნდა იყოს. ეს საკითხი, ესე იგი ხატებისა და მსგავსების, ანუ უფრო ტერმინოლოგიურად თუ ვიტყვით, ხატისებრობისა და მსგავსებისებრობის ურთიერთმიმართების შესახებ, კირილე ალექსანდრიელმა ვრცლად განიხილა თავის ნაშრომში, როგორც აღნიშნეთ, ანთროპომორფისტთა წინააღმდეგ. თავებათა დაყოფილი ეს ნაშრომი და თითოეულ თავს თავისი დასათაურება აქვს, და სათაურის კი შესაბამისი თავისა მკაფიო წარმოაჩენს, რომ საკითხი, რასაც წმინდანი ხსენებულ თავში განიხილავს, სწორედ ისაა, რაც ჩვენ ამჯერად უნდა წარმოაჩინოთ. კერძოდ, ეს თავი ამგვარადაა დასათაურებული: იმათ მიმართ, რომლებიც ამბობენ, რომ ერთი მხრივ ხატისებრობა მივიღეთ მყისვე შექმნისთანავე, ხოლო მსგავსებისებრობა არანაირად, რადგან დაცულია იგი ჩვენთვის სამერმისო საუკუნეში, და ამიტომაც დაწერილია: რაჟამს ქრისტე გაცხადდება, მისი მსგავსნი ვიქნებით. და კიდევ თქმულია: შექმნათ კაცი ჩვენი ხატისებრ და მსგავსებისებრ, და ადამიანი შექმნის შემდეგ ითქმის: შექმნა ღმერთმა ადამიანი, თავისი ხატისებრ შექმნა იგი, დაიდუმარა აქ მსგავსებისებრობა, რათა ეჩვენებინა, რომ ჯერ არ მიგვიღია იგი, არამედ დაცულია ჩვენთვის იმ ნეტარ ცხოვრებაში. აი, ეს გახლავთ საკმაოდ რთული, ვრცელი დასათაურება ამ თავისა. აზრი და შინაარსი გახლავთ იმ ტექსტის, რაც ჩვენ წავიკითხეთ, რომ იყო ასეთი მოძღვრება: თითქოს მხოლოდ ხატება მივიღეთ, რაზეც ჩვენ თავის დროზე საუბარი ჰქონდა დეტალური, მსგავსება კი თითქოს არ მიგვიღია. და აი ამ მოძღვრების ცდომილებას წარმოაჩენს ხსენებულ თავში წმინდა კირილე ალექსანდრიელი, რომელიც ასეთ მოძღვრებას გვაწვდის. ჩვენ ამ უაღრესად საყურადღებოდ თავის მთლიან თარგმანს მოვიდათ, მაგრამ აქვე მაინც განმარტავთ, რომ სხვა არის მსგავსება ტერმინი და სხვა არის მსგავსებისებრობა, სხვა არის ხატება და სხვა არის ხატისებრობა. რა განსხვავება გახლავთ ახლა ორიგინალის კვალობაზე, რომ თქვათ: ხატი ამ შემთხვევაში ბერძნულში არის ტერმინი ეიკონ, საიდანაც არის რუსული სიტყვა იკონა. აი ეს ეიკონ არის ხატი, ხატება, მაგრამ ბერძნულში
ძალიან ხშირად ღვთისმეტყველნი განიხილავენ არა ცალკე ეიკონს, არამედ ასეთ გამონათქვამს ტოკატ ეიკონა. აი ტოკატ, კატა წინდებულის დართვი ნიშნავს ხატისებრ. აღებულია ფრაზა საღვთო წერილიდან, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი თავის ხატისებრ და მსგავსებისებრ. არა თავის პირდაპირი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა აზრი ერთი და იგივე, მაგრამ ტერმინოლოგიურად გაცილებით ზედმიწევნითია ვთქვათ, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი თავის ხატისებრ და მსგავსებისებრ, ვიდრე ვთქვათ ასე, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი თავის ხატად და მსგავსად. კიდევ ერთხელ გამიმეორებთ, საღვთისმეტყველო გაგებით მათ შორის აბსოლუტურად არავით არის სხვაობა და ორივე ჭეშმარიტი ტექსტია, მაგრამ ტერმინოლოგიური კუთხით, ესე იგი ბერძნულთან უფრო მეტი ზედმიწევნითობის თვალსაზრისით, გაცილებით მართებულია და გაცილებით ზედმიწევნითია სწორედ ეს ტექსტი, რომ შექმნათ ადამიანი ჩვენი ხატისებრ და მსგავსებისებრ. ამიტომ ფორმულებად დაკანონდა ასე განსახილველ ფორმულებად: კატეიკონა არის ხატისებრ, კათომოიოსინ არის მსგავსებისებრ ბერძნულად. და ესენი გასუბსტანტივებულად განიხილებოდა ღვთისმეტყველთაგან, რას ნიშნავს ხატისებრობა, რას ნიშნავს მსგავსებისებრობა. ამიტომ ჩვენ ეს ტერმინები გვექნება აქ დამოწმებული. საღვთისმეტყველოდ ისინი იდენტურნი არიან ტერმინებთან: ხატება და მსგავსება. და ამიტომ ზეპირ წაკითხვაში ჩვენ ამ უფრო ადვილად საწნომი ტერმინებით შეცვლით იმას, რაც ეს წერილობით გვაქვს, როდესაც კირილე ალექსანდრიელის ხსენებული სწავლების ქართული თარგმანი გამოაქვეყნეთ. ახლა მოვიდან მთელ ტექსტს. თუ ამბობენ, რომ სხვადასხვა ხატება და მსგავსება, განსხვავება მიგვითითონ. ჩვენ კი მივიჩნევთ, რომ სხვას არაფერს ცხატყობს ხატება, თუ არა მსგავსებას, ასევე მსგავსებაც სხვას არაფერს ცხატყობს, თუ არა ხატებას. ღვთისადმი მსგავსება ხვედრებული გვაქვს პირველი შესაქმიდანვე. ახლა აქ ჩაურთავთ ჩვენ ამაზე ცხადი რა უნდა ითქვას. კვლავ როგორ შეიძლება ვინმე გაკადნიერდეს და თქვას, რომ ეკლესიური მოძღვრება ისაო, რომ თითქოს მხოლოდ ხატება მივიღეთ, მსგავსება კი მაშინ არ მიგვიღიო. ვისაც ამ შემთხვევაში მეხუთე საუკუნის პირველ ნახევარში კირილე ალექსანდრიელი ებრძვის, მაშინ ცხადი ამარცხებს, მაგრამ თვითონ ეს უკეთურება არ დამარცხებულა და დღესაც ძალიან ხშირად იჩენს თავს. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ეს სამწუხაროდ ეს ცნობილებაა გაბატონებული. გნებავთ, რუსული სახელმძღვანელოები გადავშალოთ დოგმატიკასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ფსევდო სახელმძღვანელოები, თორე მათ დოგმატიკასთან თავისთავად ცხადი არავითარი კავშირი არ აქვთ რეალურად. გნებავთ ქართული გადავშალოთ, ყველგან გამოკვეთილი ეს ცნობილება, რომ თითქოს ხატება პრინციპულად სხვა რამეა, მსგავსება პრინციპულად სხვა რამეა, თითქოს გათიშულნი არიან ურთიერთისგან, ისე რომ შეგვიძლია ხატება გქონდეს, მაგრამ მსგავსება არ გქონდეს, და რომ მსგავსება თითქოს მერე მიგვიღია. არდა ეს დიდი მოღვაწე უდიდესი ერთგულმდებელი პირდაპირ გვეუბნება, რომ მსგავსება ღვთისადმი ხვედრებული გვაქვს პირველი შესაქმიდანვე. აქვე გვეუბნება, რომ თუ რამე განსხვავებაა ხატებასა და მსგავსებაში, გვიჩვენონ ეს მაშინ, როცა ჩვენთვის ხატება და მსგავსება ერთი და იგივეა. ერთი და იგივე ამბობს არა იმ გაგებით, რომ მარტო იდენტურია მართლაც, არამედ იმ გაგებით, რომ ერთი მეორის სისავსია, ერთი მეორის აღმავსებელია, ერთი მეორის განმაპირობებელია. შეუძლებელია ჭეშმარიტი ხატება ღვთისადმი შენარჩუნებული ქონდეს და მსგავსება არ ქონდეს, ისე როგორც ჭეშმარიტი მსგავსება ქონდეს ღვთისადმი და ხატება არ. ერთი მეორეს აღავსებს ეს ორი ცნება. მაგრამ ახლა თვით ტექსტი დავიკითხოთ. ღვთისადმი მსგავსება ხვედრებული გვაქვს პირველი შესაქმიდანვე და ვართ ხატება ღვთისა, რადგან როგორც მითქვამს, მიმღებელია ადამიანური ქმნილება, უფრო კი ბუნება, სიკეთისაც, სამართლიანობისაც და სიწმინდისაც, და ამათი სურვილი ჩასაძირკვლებული აქვს ადამიანს ღვთისგან. ამის დანახვა შესაძლებელია შემდეგიდან: ადამიანურ გონებას გადახრა შეემთხვა, მაგრამ არა ცუდიდან კარგისკენ, არამედ კარგიდან ცუდისკენ. ამრიგად მართებულია პირველად იმის წინა არსებობა ვაღიაროთ, რისი დამტოვებლებიც გადავიხარეთ, რადგან ის, რომ ადამიანის სულში პირველი შექმნისთანავე შთაითესა ყოველგვარი კარგი სურვილი და წადილი და ცოდნა, ამას ასაჩინოებს ყოვლად ბრძენი პავლე, რომელიც ამბობს: რაჟამს წარმართნი რჯულის არ მქონენი, ბუნებით მოქმედებენ რჯულისას, ისინი რჯულის არ მქონენი თავისი თავის რჯული არიან, რომლებიც აჩვენებენ რჯულის საქმეს, დაწერილს მათ გულებში, თანამოწმეობს რა მათი სინდისი. ეს გახლავთ პავლე მოციქულის ცნობილი სიტყვების ციტირება რომაელთა ეპისტოლიდან თავი მეთერთმეტე, მეთოთხმეტე, მეთხუთმეტე მუხლები. ახლა მოძღვარი განაგრძობს: თუ კი წარმართებსაც, რომლებიც რჯულის გარეთ არიან, ბუნებითად ძალუცთ იცოდნენ რჯული ან რჯულმდებლის მიზანი, ცხადი იყოს ამიერიდან ყველასთვის, რომ მართალი და კეთილი შეიქმნა დასაბამში ადამიანის ბუნება. ეს უკვე მსგავსებაა, იმიტომ რომ კარგათაა ცნობილი, რომ მსგავსება გულისხმობს სათნოებით თვისებებს, სათნოებით ღირსებებს, ხოლო ხატება ეგრეთ წოდებულ ყოფიერების სტრუქტურულ თვისებებს. დაუშვათ, ხატება თავისუფალინება, მოაზროვნეობა, მეუფებრიობა, ხოლო მსგავსება სწორედ სიკეთე, სამართლიანობა, სიწმინდე და ასე შემდეგ, რითაც ადამიანი ღმერთს მიემსგავსება. ამიტომ თუ მართალი და კეთილია დასაბამში ადამიანი, ის უკვე ღვთის მსგავსია, იმიტომ რომ ეს სათნოებითი თვისებებია, რითაც უფალს ემსგავსება ადამიანი. ცხადი იყოს ამიერიდან ყველასთვის, ამბობს ესე იგი მოძღვარი,
რომ მართალი და კეთილი შეიქმნა დასაბამში ადამიანური ბუნება და ამისათვის იქნა იგი შემოყვანილი ღვთისგან ყოფიერებაში, ატარებდა რა მის ხატებას, რამე თუ წმინდაც იყო ადამიანის ცხოვრების პირველი ჟამი, ხოლო შემოვიდა რა ცოდვა, ღვთისადმი მსგავსების ხატოვნებანი კვლავაც ბრწყინვალე აღარ დარჩა ჩვენში. ესე იგი, ღვთისადმი მსგავსება ჰქონდა, ღვთისადმი მსგავსების ხატოვნებანი, ანუ ნიშნები, ჩვენ ადრე განმარტეთ რამდენჯერმე, რომ ხატოვნება, ხატოვნებანი ეგლესიის მამათასავლელი იგივე ნიშანთვისებებს გულისხმობს და სხვა არაფერს, ასე რომ ღვთისადმი მსგავსების ნიშნები იგივე სათნოებითი თვისებები ჩვენ შთაბეჭდილი ჰქონდა, მაგრამ ცოდვის შედეგად, გადახრის შედეგად, დარღვევის შედეგად ეს თვისებები იმავე ბრწყინვალებით აღარ შენარჩუნდა ჩვენში და შემდეგ მოძღვარი განაგრძობს. მაგრამ კიდევ მას შემდეგ, რაც ადამიანი გახდა მხოლოდ ჩობილი სიტყვა ღვთისა, ესე იგი, როდესაც ღმერთი განგაცდა, ხელახლა წმინდა გახდა ადამიანის ბუნება. ესე იგი, ხელახლა მიემსგავსა ღმერთს. ანუ მსგავსების შეძენა ადამიანისგან აბსოლუტური სიახლე კი არა, უკვე არსებულის და დაკარგულის განახლება, როგორც ჩვენ ადრეც საუბრობდით ამასთან დაკავშირებით. ხელახლა წმინდა გახდა ადამიანის ბუნება, ამბობს ესე კირილე ალექსანდრიელი და განაგრძობს. სამართლიანობისა და წმინდა მყოფელობის მიერ მისდამი ხოლოჩობილი ღვთისადმი, ესე იგი, უკუდახატული. ასე ამბობს სადღაც ყოვლად ბრძენი პავლე. ხოლო რადგან ჩვენ ყველანი განცხადებული პირით სარკისებრ ვჭვრეთ დიდებას უფლისას, იმავე ხატად გარდავიხატებით დიდებიდან დიდებისკენ, როგორც უფალ სულისგან. ხოლო უფალი სულია ამრიგად უკუ განახლება და თითქოს და ხელახლა შექმნა ხდება ადამიანური ბუნებისა ქრისტეში, შეენაწევრა რა ჩვენი ხორცი წმინდა ცხოვრებას სული წმინდაში. თავისთავად ამ თემისგან დამოუკიდებლადაც კირილე ალექსანდრიელის ეს კომენტარი პავლე მოციქულის სიტყვებზე თავისთავად გახლავთ ერთი დიდი უაღმადებულესი სწავლება. კიდევ წავიკითხავთ ამას, უშუალოდ პავლე მოციქულის სიტყვებს მოსდევს ეს: ხოლო უფალი სულია და ამრიგად უკუ განახლება და თითქოს და ხელახლა შექმნა მოხდა ადამიანური ბუნებისა ქრისტეში, შეენაწევრა რა ჩვენი ხორცი წმინდა ცხოვრებას სული წმინდაში. მაგრამ თუ თქვა წმინდა წერილმა სადღაც, რომ შექმნა ღმერთმა ადამიანი თავისი ხატისებრ, დაიდუმა კი მსგავსებისებრობა, გმართებს შევიცნოთ, რომ საკმარისი იყო ეთქვა ხატება, როგორც სხვა არაფრის მსხატყოფელი თუ არა მსგავსებისა. რადგან ზედმეტია იმის თქმა, რომ ეს მხარე, ესე იგი მსგავსება, ჩვენთვის დაცულია სამერმისო საუკუნეში. რადგან თქვა რა ღმერთმა, შექმნათ ადამიანი ჩვენი ხატისებრ და მსგავსებისებრ, ვინ გაბედავს თქმას, რომ შეიქმნა იგი ხატისებრ, მაგრამ ჯერაც არა მსგავსებისებრ. ეს უდიდესი მნიშვნელობის და ღირებულების სწავლება, ჩვენ აქ ცოტა ხნით შევჩერდებით, რომ კომენტარი გავაკეთოთ. კაფიოთ გვიდგენს და გვიწესებს, რჯულდებათ, არა ასე ვთქვათ გარკვეულ აზრად, ეგრეთ წოდებულ კერძო აზრად, როგორც ეს დღეს გამოიყენება, ეს გამონათქვამი, რომ რაღაც ფსევდო აზრი გადაარჩინონ. საერთოდ თუ ჩვენ ადრეც აგვინიშნოთ და ახლაც უნდა ვთქვათ, რომ ასეთი გამონათქვამი ეკლესიის მამებთან არ არსებობს, კერძო აზრი. კერძო აზრი გულისხმობს, რომ რაღაც ცნობილი აზრია. თუ ცნობილი აზრი დოგმათან დაკავშირებით, ის ერესია. თუ ცნობილი აზრი არადოგმატურ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ის თვალსაზრისით და იმას აღარ ჭირდება კერძო აზრი, იმიტომ რომ ერთ-ერთი აზრი აქვს, მეორეს მეორე აზრი აქვს. მაგრამ არაიშვიათად კერძო აზრს აი ამ გამონათქვამს იყენებენ დოგმათთან მიმართებითაც და თითქოს ამა თუ იმ წმინდას, ამა თუ იმ დოგმაზე თავისი კერძო აზრი აქვს. ეს წერილობითაც გამოქვეყნდა იცის მსმენელმა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე სპეციალური პუბლიკაციაც ჰქონდა. როგორ წერდნენ, რომ თითქოს და აო მრავალ ეკლესიის მამას აურაცხელი დოგმატური ცნობილება ჰქონდა და მაინც წმინდანები არიან ვითომც ეკლესიისგან, და თუ დოგმატური ცნობილებანი ჰქონდათ წმინდანები როგორ არიან, ამგვარად აიხსნებოდა, რომ ეს თითქოს და კერძო აზრი იყო მათი, და კერძო აზრი ამ შემთხვევაში არაა დაბრკოლება, რომ წმინდანი გახდე. სინამდვილეში დოგმატურ საკითხთან დაკავშირებით ხაზგასმით ვიტყვით და რჯულდება გახლავთ, ეს ეკლესიის არ არსებობს არავითარი კერძო აზრი, არსებობს მხოლოდ და მხოლოდ ცნობილება, რომელიც იგივე ერესია, ანუ მწვალებლობა. და რატო უსვამთ ამას ხას ამჯერადაც? იმიტომ რომ კირილე ალექსანდრიელი აქ თავის თვალსაზრის კი არ გვთავაზობს, რომელიც შეიძლება სხვა კუთხით გაიგოს, მესამე კიდევ ახალი შემოიტანოს, არამედ ის რჯულდებას გვთავაზობს. რა შეიძლება იყოს ამაზე უფრო ასე ვთქვათ მტკიცებითი, როდესაც ის ამბობს: ვინ გაბედავს თქმას, რომ შეიქმნა იგი ხატისებრ, მაგრამ ჯერაც არა მსგავსებისებრ? სამწუხაროდ ვინ გაბედა კი არა, მრავალმა გაბედა და მრავალი ბედავს დღესაც, და პირდაპირ ამბობენ ამას და წერენ და ამაზე აფუძნებენ ცრუ მართლმადებლურ მოძღვრებას, ვითომც და ესაა სწორედ მართლმადებლური სწავლება, რომ ადამიანი მხოლოდ ხატად შეიქმნა, მაგრამ არ მსგავსად. აქვე ჩვენ გვინდა იმასაც მივაქციოთ ყურადღება, რომ საკუთრივ ეს გამონათქვამი წმინდა კირილესი სადღაც, ეს მიზედა, რომ სადღაც წერილში ასე, სადღაც პავლემ თქვა, ეს რაიმე კნინობითი შინაარსის შემცველი კი არ გახლავთ. სტილი არის საერთოდ ეკლესიურ მწერლობის, არა მარტო კირილე ალექსანდრიელის, არამედ ყველა ცნობილი ღვთისმეტყველისა ჩვეულებრივი მითითების ფორმაა საღვთო წერილთან დაკავშირებით. და რატომ აქ სადღაც რას გულისხმობს, რომ
აი ეს ერთ-ერთი დოგმატური სწავლება წმინდა წერილის, აი ამ სადღაც სადაცაა თქმული წმინდა წერილი იგულისხმება, რომ აქ არა აუცილებელი კონკრეტულ მოხზე მითითება, აუცილებელი იმიტომ არა, რომ ყველა მიცის. ესე იგი ზოგადი მითითება სადაც ხდება, იქ იგულისხმება, რომ ესა ყველასთვის ნაცნობი მუხლი. მართლაც ახლა ეს შესაქმის მუხლი, რომ შექვნათ ადამიანი ჩვენი ხადისებრ და მსგავსებისებ, თუ კირილე პირდაპირ არ უთითებს, ხადი არ უთითებს, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილია ეს მუხლი რომელია. ეს ერთი მხარე აქვს აი ამგვარ ზმნიზე და სამგვარის მიზნის გამოყენებას და მეორე კიდევ ის, რომ ძველად არ იყო ასეთი ტრადიცია, საშუალება არ იყო უფრო სწორად ამისა, რომ საღვთო წერილი დაემოწმებინათ თავებისა და მუხლების მიხედვით. ჯერთი დამუხლოაც საღვთო წერილსა გვიან შემოვიდა, მეოთხე მეექვსე საუკუნეებია დამუხლის ეპოქა და ესეც საყოველთაოდ თან და არ იყო გავრცელებული. ამიტომ დაუშვათ მე, რომ მიმეთითებინა რომელიმე თავის რომელიმე მუხლი, მკითხველი მას მაინც ვერ იპოვიდა, იმიტომ არავითარი დამუხლვა მას არ ჰქონდა. ამიტომ ხდება ამგვარი მითითება, რომ სადღაც ეს თქმულია, იმიტომ რომ არ არის ჯერ კიდევ ფორმალური თვალსაზრისით საღვთო წერილი იდენტურ, ესე იგი ყველა ენაზე რომ ერთი და იგივე ფორმა ექნება, აი ამგვარ იდენტურ თავებად და მუხლებად გაწყობილი. ეგრეთ წოდებული სტიქომეტრიული მოწესრიგება საღვთო წერილს ამ დროისათვის ჯერ კიდევ არ ჰქონდა. მაგრამ ეს უბრალოდ ასე ვთქვათ მარგინალური კომენტარის სახით, ძირითადი ყურადღების მიქცევა ჩვენ იმაზე ხდება, რომ კაფიოდ კატეგორიულად, კაცრად აღიარებულია, რომ ხატება და მსგავსება განუყოფელი ერთიმეორისგან. შერწმული და შერეული კი არ არის, თავისთავადი გამოვლინებანი აქვთ, მაგრამ ერთიმეორისგან მომპირობებელნი არიან და შესაბამისად შეუძლებელია თქვას, რომ ერთი არსებობს, მეორე კი არა. და მითუმეტეს უფლის სიტყვები, რომ შევქნათ ადამიანი ჩვენს ხატად და მსგავსად, თქვა უფალმა შევქნათ და მისი სიტყვა საქმეა და გამოდის, რომ რაც თქვა ის არ აღასრულა. მას არ უთქვამს, რომ მოხატება ეხლა შევქნათ და მსგავსება მერე მივცეთ. მან თქვა, რომ ერთობლივად შევქნათ ადამიანი ჩვენს ხატად და მსგავსად. და მომდენო მუხში რომ მხოლოდ ხატებაა თქმული და მსგავსება აღარ იხსენება, რომ შექმნა ღმერთმა ადამიანი ღვთის ხატა და შექმნა იგი, კირილე მიუთითებს, რომ ხატებაო საგმარისია მის ხსენება, ის თავის თავში მსგავსებასაც გულისხმობს და წმინდა წერილი ყოველთვის იმდენ სიტყვას იყენებს, რამდენიც საჭიროა და აუცილებელია და ზედმეტი სიტყვა და გავრცობანი იქ საერთოდ არ არსებობს და არ შეიძლება იყოს. ამიტომ რამდენადაც უკვე შესაძლებელია, რომ ზემოთ ორივე ითქვა და ქვემოთ ერთი ითქვას, რომელიც ორივეს გულისხმობს, სწორედ ეს ფორმა გამოიყენა საღვთო წერილმა. აი ამას ამბობს კირილე ალექსანდრიელი, მე ამ ციტატას ბოლო ნაწილით შემოვიფარულები ამჯერად და კიდევ წავიკითხავ, რომ უფრო გასაგები იქნება ამჯერად ვფიქრობთ კირილეს ნათქვამი. ესე იგი, თქვა წმინდა წერილმა სადღაც, რომ შექმნა ღმერთმა ადამიანი თავისი ხატისებრ, იგულისხმება აი მომდევნო მუხლი, შექმნა ღმერთმა ადამიანი ღვთის ხატისებრ შექმნა იგი. დაიდუმა კი მსგავსება, ზემოთ არის მსგავსება, შექმნათ ადამიანი ჩვენს ხატად და მსგავსად, მაგრამ მეორე მომდევნო მუხლში ეს მსგავსება არა, მარტო ხატება. და აი ამ ქაკეთებს ამგვარ მკაცრ განიჩინებას წმინდა კირილე ალექსანდრიელი. გვმართებს შევიცნოთ, რომ საკმარისი იყო ეთქვა ხატება, როგორც სხვა არაფრის ცხადმყოფელი თუ არა მსგავსებისა, რადგან ზედმეტია იმის თქმა, რომ ეს, ესე იგი მსგავსება, ჩვენთვის დაცულია სამერმისო საუკუნეში. აქ ზედმეტია იმის თქმა იმასაც, რომ ეს სრულიად ფუჭი ამაზე საუბარი, იმდენად აშკარაც თომილება ესო, აი ეს იგულისხმება აქ. რადგან თქვა რა ღმერთმა შექმნათ ადამიანი ჩვენს ხატად და მსგავსად, ვინ გაბედავს თქმას, რომ შეიქმნა იგი ხატად, მაგრამ ჯერაც არა მსგავსად. ახლა შემდგომ როგორ გრძელდება ეს მთელი მსჯელობა, რაც არანაკლებ საყურადღებოა და მრავალ საკითხს უკავშირდება, ამ აბსაც ჩავიკითხავთ და შემდგომი შეხვედრისთვის ზოგიერთი კომენტირების გამო წაკითხულ ციტატას კვლავ დაუბრუნდებით. კირილე განაგრძობს: ამასთან მსგავსნი ვიქნებით ქრისტეს უხრწნელების მიხედვით და სიკვდილზე უმჯობეს ქმნილობით, აგრეთვე იმ დიდების მიხედვით, რაც თვითონ მოგმადლა ჩვენ, რადგან კიდევ წერს ღვთისმშთაგონებული პავლე: რამე თუ მოკვდით და თქვენი ცხოვრება დაფარულია ქრისტესთან ერთად ღმერთში. რაჟამს ქრისტე განცხადდება ცხოვრება ჩვენი, მაშინ თქვენც მასთან ერთად განცხადდებით დიდებაში. სხვაგან კიდევ, რომელიც გარდასახავს ჩვენი სიმდაბლის სხეულს, რომ გახდეს თანახატი მისი დიდების სხეულისა. რადგან ამჟამადაც არ ვართ მისი მსგავსებისებრ ყოფნის გარეთ, თუ ჭეშმარიტია, რომ იგი დაიხატვის ჩვენში სულიწმინდის მიერ, რამე თუ კვლავ წერს პავლე გალატელებს: შვილნო, რომლებსაც კვლავ სალმობით ქშობთ, ვიდრე არ დაიხატება ქრისტე თქვენში. მართლაც, რაჟამ ჩვენს თავს მორწმუნეება და წმინდანებად ვიცავთ, მაშინ იხილვება ქრისტე დახატული ჩვენში, რომელიც ჩვენს გონებებში თავის ხატოვნებათა გამაბრწყინებელია. აი ეს გახლავთ პირველი ციტატა, რომლის წარმოდგენა ჩვენ ამჯერად გვინდოდა, იმის საჩვენებლად, რომ ეკლესიური სწავლება არ მიჯნავს, არ თიშავს ერთი მეორისგან ხატებასა და მსგავსებას, რომ ერთი მეორეში მოიაზრება და ამასთან ისიც, რომ აუცილებლად უპირობოდ და დოგმატურად ეკლესიური სწავლება მიიჩნევს, რომ პირველ შესაქმეში ადამიანი არამხოლოდ ხატება იყო ღვთისა, არამედ მსგავსებას და ორივე მათგანი გაუკუღმართა მასში ცოდვის მიერ.
ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით, მადლობთ ყურადღებისათვის და შემდგომ შეხვედრაზე ამავე თემას კვლავ დაუბრუნდებით.